მოგესალმებით. ვიწყებთ პირველ თავს. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ მიმოვხილავთ Unity Editor-ს, მის ძირითად ფანჯრებს, შექმნით რაღაც სატესტო პროექტს. წინა ვიდეოში ჩვენ დავაყენეთ Unity, მოდით ვიპოვოთ ჩვენი გამშვები, Unity-ს გამშვები, წესით თქვენთან desktop-ზე იქნება, თუ არა და minimum start menu-ში ეს Windows-ზე ვიწყართ, ხოლო macOS X-ზე applications folder-ში. შევდივართ Unity-ში და Unity-ში ეშვება პირველი ფანჯარა. ვიც პირველად გავუშვა Unity, იქ თქვენ შეიძლება მოგთხოვთ რეგისტრაცია, თქვენი აკაუნტის რეგისტრაცია კარგი იქნება თუ გააკეთებთ, ამით თქვენ ისარგებლეთ შემდეგ Unity Asset Store-ზე, იყიდით რაღაც პაკეტებს, მექნება თქვენი საკუთარი აკაუნტი, მიაბავთ პროექტებს და ასე შემდეგ. მოდით შევხედოთ Unity-ს პირველ ფანჯარას, ესე იგი პირველ ფანჯარა მოდესაც გავხსენით, თავიდან თქვენთან აი ეს ადგილი არის სარიელი, ვინც პირველად გახსნა, ხოლო ჩემთან როგორც ხედავთ რაღაც ფაილური სისტემის სახელები ამოცემული, ეს არის უკვე არსებული პროექტები, ანუ თუ თქვენ პროექტის შექმენით და დაასევეთ აი იმ პროექტზე მუშაობთ, ყოველი შემდეგი გახსნისას გაიხსნება ეს ფანჯარა, თუ რა პროექტებიც გაქვთ აი ამ კომპიუტერში. ზედა მარჯვენა კუთხეში არის new, ახალი პროექტის შექმნა, open, ისეთი პროექტის შექმნა, რომელიც აი აქ არ გვაქვს, ამ სიაში არ გვაქვს, ანუ ჯერ არ გაგიხსნია რაღაც არსებული პროექტი და my account თქვენ შეგინია თქვენ account-ში შეხვიდეთ და რაღაც ცვლილებები შეიტანოთ. მოდით შევქნათ პროექტი, დავაწყოთ new და გამოვიდა ახალი ფანჯარა, ესე იგი new project, ესე იგი პროექტის სახელი. დავარქოთ რაღაც test project 1. ეს არის tower folder-ის სახელი, რომელსაც თქვენი პროექტი შეინახება. შემდეგ არის location, ანუ სად შეგვიძლია, სად შევინახოთ D-disk-ზე, C-disk-ზე თუ სად, ანუ Winchester-ზე, აი ამ სამი წერტილით, რომელიც location wells გაყვება. თუ დავაწყებით, იქ შეგვიძლია წავირჩიოთ ნებისმიერი გზა, ან შევქმნათ ფოლდერი და დავარქოთ ნებისმიერი სახელი, სადაც შევინახოთ ჩვენ პროექტებს, მომავალ პროექტებს. Select folder, თქვა test project dir, აი ამ პროექტში, აი ამ ფაილურ ქსაზე, ასე ვთქვათ, ფასში შეინახება პროექტის სახელად test project 1. როდესაც შექმნით, უკვე აი ამ ჩამონათვალში გადაინაცვლებს, ესე იგი შემდეგი checkbox-ი, ასე ვთქვათ, combo box-ი, radio button-ი, ეს არის view-ების მაჩვენებელი, ანუ ჩვენი თამაში ორგანზომილებიანი გვიდა იყოს თუ სამგანზომილებიანი. სინამდვილეში ყველა თამაში არის სამგანზომილებიანი, უბრალოდ ორგანზომილების შემთხვევაში რაღაცები იქიშება, აგერთად კამერის ხედვადგება სხვანაირად და ასე შემდეგ. Add asset package, ჩვენ შეგვიძლია რაღაც სტანდარტული, თუ დავაწყოთ, ჩვენ შეგვიძლია რაღაც სტანდარტული ასეტები დავამატოთ, რომელიც Unity-ს მოყვება, ინსტალაციისას ასეტები რომ მიუთითეთ, ეს არის 2D, რაღაც სტანდარტული ასეთ სპრაიტები, კამერა, ადმასეთ კამერა, ქარაქტერები და ასე შემდეგ. მოდი ეს ჩვენ არ გვინდა. Escape დავაწყოთ და გაითიშე საერთოდ. მოდი თავიდან გახსნათ. ესე new. შევდივართ, აწყობ სახელს. და ვინახოთ სადმე ახალ დირექტორიაში. და ნიშნავთ, მოდით გავაგრძელოთ აქედან 2D. აი Unity Analytics-ი, ჩვენ შეგვიძლია კითხვის ნიშანს დავაწვეთ და უბრალოდ წავიკითხოთ რას ნიშნავს. Unity Analytics-ი არის რაღაც თული, რომელთაც რაღაც პროექტის დატა შეგროვდება. მაგრამ მოდი ეს არ გვინდა, ინებლი Unity Analytics-ი არ გვინდა და დავაწყოთ Create Projects. ველოდებით, შეექნება პროექტი, ჩატვირთო ყველა საჭირო DLL-ს და გაიხსნა Unity Editor-ი. მოდით მიმოვიხილოთ მოკლედ Unity Editor-ის ძირითადი ფანჯრები, ესე იგი ჩვენ გაგვიხსნა რამდენიმე ძირითადი ფანჯარა, ეს არის იერარქია, პროექტი და ინსპექტორი. ეს კი კონკრეტულად არის სცენა. მოდით მიმოვიხილოთ იერარქია. ესე იგი იერარქიაში დაგხვდა, იერარქიაში არის ყველა ის ობიექტი, რომელიც მონაწილეობს ჩვენს თამაში. მაგალითად, თუ რაღაც ობიექტებს შექმნით, მაგალითად პლეიერი იქნება ეს, თუ თქვათ enemy, ეს ობიექტები, რაც მონაწილეობს, ასე ვთქვათ, ჩვენ თამაში, ყველაფერი გამოჩდება აი ამ ფანჯარაში, იერარქიაში. შემდეგ ჩვენ გვაქვს
بروجكتي في هذا مرجينا شو شو بروسو ادخلو اس بروجكتي بروجكت بانجرا اس اريس بايلور سيستم اشوين تماشين دور ريسورس ابسا سوي كانت تخلا بيري اريس ايان فولدر شي تو اسيت سيم تاوت كيبت تاوت سيبت مرجينا ريلاكس تا شو ان اكسبلوررز يوتيام تشين كده قوانس تشين بروجكتي Pilot system, I am assets folder. Tu kiramie resursi gwa ksura, tebi 3D modele bi, soundi, musika, wala peri kneba, a jak się modanili, ta gamo ci deba, I am pilot system, I am magalita, ta set epsi, I am carriel folder, si sheku na trakas folderi, ta odgit, I am panjeneze, da odzet mouse, marjuna relax, create folder. A da odkot, ta odzet image, sheku na. Როგორც ხედავთ, ასეთ ტიპში გაჩნდა ფოლდერი image-ს, ჩვენ შეგვიძლია კაც შექვნათ რაღაც ფოლდერი. როგორც ხედავთ, ეს არის ჩაულებრივი ფაილური სისტემა და უბრალოდ კლასიფიკაციისთვის შეგვიძლია გამოიყენოთ ჩვენ თამაში და რაც თავარია, მთელი რესურსები აქ გროვდება. ესე იგი, სცენა, თუ კი რაიმე ვიზუალურად ვაწყობთ ჩვენ თამაში, რაიმე ობიექტები გვაქვს, რომელიც დევს აი ამ იერარქიაში, ვიზუალურად ყველაფერი გამოჩნდება აი ამ სცენაზე. თავდაპირველად, როდესაც ვქნით პროექტს, პირველი ობიექტი ეს არის main camera, რის საშუალებითაც ჩვენ თამაშში პროცესებს ხედავთ, ასე ვთქვათ. თუ რაიმე level design გჭირდება, რაღაც ობიექტების განლაგება გჭირდება, პირდაპირ ჩავერევით აი ამ სცენაში, სცენის პანჯარაში და აი აქ გადავანაცვლებთ და გადავაადგილებთ, ასე ვთქვათ. ზედა მარცხენა კუთხეში ეს არის ხელსაწყოები, უბრალოდ სცენაზე მუშაობის, მაგალითად ეს არის სცენის დრაგინგი, აი ეს არის ნებისმიერ ობიექტის მონიშნის შემთხვევაში მისი პოზიციის შეცვლა, ჩვენ მის მონიშნაზე და აი ამ ობიექტის არჩევისას ჩნდება საკოორდინატო ღერძების მაჩვენებელი და შეგვიძლია ობიექტი გადავადგილოთ. იგივე არის მისი შემდეგი ნიშანი, ოღონდ ნაცვლად პოზიციისა, მის ობიექტის შემობრუნებას უზრუნველყოფს ეს ხელსაწყო. ეს არის სკალირება, ხოლო ეს არის კონკრეტული ვიცის ან ჰეიტის, ანუ სიგრძის სიგანის ცალკეული გაზდა დაპატაროება. შემდეგ გადავიდეთ გეიმზე, ასე ვთქვათ, გეიმ პანჯარაზე, რომელიც სცენის გვერდით არის. თუ არ არის თქვენთან, შევდივართ window game და უცებად გამოჩნდება. ეს არის მთავარი თამაშის პანჯარა, რასაც ჩვენ გავაკეთებთ. გაუშვებთ, ასე ვთქვათ, თამაშს, ყველაფერი გამოჩნდება აი ამ გეიმში, ანუ საბოლოო პროდუქტი აი ამ გეიმ პანჯარაში ჩანს. მთავარი ღილაკები შუაში ზედა მხარეს, ეს არის play, გაშვება, დაპაუზება და step by step გაშვება, ანუ ნაბიჯ-ნაბიჯი. ეს არის თამაშის გაშვება. თუ ჩვენ აი ამ ღილაკს დავაწყობთ, ჩვენ თამაში გაშვება, ეხლა აი ამ სცენაში რაღაც მოქმედება ხდება, ამ თამაში არის გაშვებული. აი ამ სცენაში, მართალია სცენაზე არაფერი გვიგდია, მაგრამ აი ამ პანჯარაში უკვე თამაში არის გაშვებული. თუ დავაპაუზებ, ჩვენი თამაშის პროცესი დაპაუზდება, ხოლო თუ გავთიშოთ, საერთოდ გაითიშება ჩვენი თამაში და დაბრუნდება editing range-ში, ასე ვთქვათ. ყველაზე ერთი მნიშვნელოვანი პანჯარა, ეს არის ინსპექტორი. თუ თქვენთან ეს ინსპექტორი არ არის, შევდივართ window, აი ამ ჩამონათვლიდან ვირჩევთ, ასე ვთქვათ. და ეს შესაბამის პანჯერები გამოჩნდება. ინსპექტორი არის პანჯარა, სადაც გამოჩნდება ნებისმიერი სათამაშო ობიექტის, ანუ იმ ობიექტის, რომელიც სცენაზე გდია, მონიშნის შემთხვევაში, მისი თვისებები, პოზიცია, სხვადასხვა კომპონენტები, მობრუნება, მასშტაბი და ასე შემდეგ. ეს არის კონსოლი პროექტის გვერდზე. თუ კონსოლი თქვენთან არ არის, შედიხართ window console. აქ უნდა იყოს სათხოვცას. Console control shift C. და გამოჩნდება კონსოლი. კონსოლში იბეჭდება ნებისმიერი ლოგი, ნებისმიერი ერორი, რაც სკრიპტებში და კოდში ხდება. ასევე ჩვენ შეგვიძლია ეს კონსოლი გამოიყენოთ დებაგისთვის. ეს არის ძირითადი ფანჯრები, რომელიც Unity-ს აქვს. შემდეგ ვიდეოებში უკვე მათ ფუნქციონალს, კონკრეტულ გამოყენებას უფრო დეტალურად განვიხილავთ ნახვამდის.